Nini Gogichaishvili, 24 წლის თბილისიდან. დაამთავრა საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტი, საერთაშორისო მეცნიერებები დიპლომატიის განხრით. Მიყვარს საკუთარი საქმე და აქტიური ცხოვრების რიტმი. ყოველდღურად მიყვარს რაიმის სიახლის შეცნობა და ისეთი ადამიანების გარემოცვაში ყოფნა, ვისგანაც ბევრი რაიმის შესწავლა არის შესაძლებელი. Ვარ შრომის მოყვარე და ვთვლი, რომ საკუთარ თავზე მუშაობა და შრომის მოყვარება ყოველთვის ამართლებს და უცვლელი წარმატების რეცეპტია.